მოგესალმებით, ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენ ჯეტია ხუთს გიორგისთან ერთად. მოგესალმებით, სას დავიდა დაგებრუნდით მისიებით ისევ. მისიებით. და გავარემონტეთ ჩვენი კლუბია თუ ან კაროჩი რაც არის. დაგათვალიერებინეთ ამასაც. ეხლა წავალთ ჯერ მისიას ავიღებთ. არა, მოდი ჯერ დაგათვალიერებინეთ. თორე მე გარდ გავალთ. ასე რომ მოვაკითხეთ ისევ ლესტერს ბიჭები, სხვა რა გზა გვაქვს, სხვა რა გზა გვაქვს. ეს სათხარაბა კაროჩი შეხედეთ ბიჭები, აი ესეთი პონტი არის, ანუ გალამაზებული აქ ჩვენი ბარია, პატარა. ეს ვისკებს გვისხავს და რა ჟენიებს, ხალხი ყავს. აი ესენი დავდგი ბიჭები, აი ამით შემოდის ფული. ანუ სასტავი თამაშობს რამე პიმპაუ, ჩვენ ფული. მაყუთი გერიცხება. ჩვენ ფული გერიცხება, ანუ მაყუთის სახით, რა თქმა უნდა. აკაუნტი ვართ, აკაც იგივენაირად ბიჭები. ნახეთ, აქ პროსტა კიდევ რაღაც რაღაცები მაქვს მოსახოდი. ანუ უნდა ვიყიდო კიდე მანქანები, ანუ ესეთი. და დაუდგავა აქ რა, რაც უფრო ბევრია, მით უფრო უკეთესი არის. ეხლა გაჩვენებთ კიდევ, აი საიდან მკიდულობთ უყურეთ, ახლა დავჯდებით, აი ესე ბიჭები. და გაჩვენებთ ეხლა რა პონტიც არის რა. შევდივართ. და აი დაბლა არის ჩამოყოლებული, ესენი არ გვაქვს ნაკიდი. აი ესენი დავიკეთეთ, ანუ დავდგათ, უფრო მეტ ფულს გამოიმუშავებთ ბიჭები, რა თქმა უნდა, ეს ნაკიდი გვაქვს, რაც გარეთ გვედგა. ესეც ნაკიდი, ესეც ნაკიდი, ესეც ნაკიდი, ესაც და ესაც. ანუ კაროჩი ძალიან ბევრები არის რა და ახლა აი ასენია ფული გვინდა, თან ძალიან ბევრი. ასე რომ ამჯერად მე თავ შევიკავებით, იმიტომ რომ მანქანაც დასტუნგებელი მაქვს. და რა ფულსაც გამოიმუშავებს ჩვენი ანუ მანქანები, ის ფული გვერიცხება აი აქ, უყურე, გავხსნათ მოდი ახლა ეს. აი ესე გადავატრიალებ, გადმოვატრიალებ თუცებ. გაიხსნა. აბა ჩვენი მაყუთი. აი დიდი არაფერი არ არის, მაგრამ სერვერზე უნდა იყო და სუბდიჟენიაში უნდა იყო და უფრო მეც გამოიმუშავებ რა. ასე რომ წავედით ახლა მისიაზე, გიო. გელოდებით, აბა გავიაროთ ახლა. მაგოგილ მაქანი გელოდები, გამოდი პროცესი. გავე, ეგარი. წავედით ახლა, აბა. იმედია ახლა კაი მისიები იქნება რა და დიდი მადლობა ბიჭები, ძალიან ბევრი გამოხმაურება გქონდა იმ მისიებს და ძალიან მაგრად მოგეწონათ, რაც მე ახფთოვანებას იწვევს ჩილში. უღრმესი მადლობა თქვენ, მეგობრებო, აუცილებლად დიდი მადლობა გიხდით, იმიტომ რომ აქტიურობთ, მისიები მოგწონთ. ოპა, სათხარ გიო. ახალი მისია გაიჩითა, რო იცოდე. ეს უნდა მოვიდა. არ გვაქვს ფოტო. რაც უთამაში თამადგა. ვაი, ესა ჩემი გორომა, ბიჭები. გამოვდება. წავედი მე მისიაზე, გიო. ოკეი. აბა ჰეძმა. აი, აკარე. მე ჩემ კორუმბით მოძრაობ იმენა რა. შესათხარე. მოდი, მოდი. აა, მოდი ხარ, ოკეი. აქვე არის კალაქშია გიეს მისია. ო, იმე, ვაიმე, ვაიმე, როგორ წინავს ჩემი კურუმიდა, კაცო, როგორ წინავს. დანანანანა. სასტავი. მაგარი მისიებია ეს, რო იცოდეთ თქვენ. მაგარი მისია მოიხოდა ეხლა. უკვე ფინიშისკენ მიდის, თუ არ ვწდები. ეს რა არის, ბიჭო? აა ბაზარი რა გავაჩირე მაგ. მოვა, გაუმარჯოს კაცურ კაც როგორ. სათხარ გიო. მოვედი იქა. მოხვედი? აი შუგან ვინ არის? ოო, და შე ეგრეში აჭერი ბრატ. სათარი ე ბრატ. ეს ვინ? მერემ ხარზია იქა? მე ნა ნახე რა კაცი. არა, დაბლა არის გიო. ხიდის ქვეშ გავდივართ ხოლმე. აა, ხიდის ქვეშ. ოპა, ოპა, აუ რა მანქანა მოვიდა ჩემი. რა შრება? გაიტანა ბიჭო. ვაიმე, ფეხი მოსწორე. ეს მაგარია მარტო? გაიქე, გავეკიდოთ რატო? ვაიმე, ნუ აყენებ ჩემი წამოგავე. გაიქე, წაიქე. რატო საყენება ეხლა უნდა წავიდე. გაიქცა ბიჭო მანქანა სადღაცა. ბაშო. ვიც არ მაძლევს ჯერ. დაჭიქი მოდი. აა, ზემოთ დაჭიქიო, ე. აა, ბიჭო, უნდა ვიპოვოთ ანუ ამ ტერიტორიაზე მანქანა. აგე ბიჭო, აგე. შენა აკუდო. აქ არის, აქ არის, აქ არის. ქვევით ამოვიდა გიო. უნდა წავართოთ ეგ ვარ. ხო, ხო. რა კაი მანქანა ყავს.
오빠. 내가니까. 다데만카. 미가지 나. 아, 에스로 쉐위다 이 사리 나케스 나그데. 까모디. 아, 우카라도 쳤대. 마카라 가미나 이자. 저 타이밍 칼이야. 아, 저 앞에 기 북서 없어 이제. 아, 하지 마. 그래 먹이고네. 브라트 사트카르 가모디. 칼라 가미 호바. 아하. 이지. 이지 미시야라. 알기 이해가. 오빠. 아, 막 있어 이거 좀. 거치럽 사츠갈이 같이 쳐. 음? 오, 나 그래도 어차피 이거. 이제. 봐. 와, 라가츠 멈춰야 집 이기요. 아하. 어, 이제서 라가츠 미디 왔지. 나게 도와라. 나게 거절로 스피치 사츠갈이. 제 아이라도 다이지 아케 라긴도다 비초 라긴도다. 거이치로 이쿠샤 미가진엽다 사체제. 아, 가와게테 비초. 야, 가르신 마카나다이. 어, 제 마카나스 가와게 브라 프로블레마. 어, 하지 마. 내가. 에스라가에 드루비쪼 가래 다디 아마 쓸자 요가 침 가라 시에 메르다와돈 이거 기요 아이 어이 진짜 요가 너 비쪼 에스 폴리어 스쿼드 가다오 드라그스 하? 에코 지구리 호 에코 다와돈 이거 그래 메리라 바로 바사리 하라 아마 그라 드라그스 어이 잡아 일트 짬이 에이, 좋아오. 에세티 많카나. 헤일리나 가서 쇼 비아라리. 에이, 쉐임 트로비드가 와즈레. 흘러가래, 비죠. 아가라, 이거. 아라리? 왜? 쟤 많카나 에피 1점이 1점 비죠. 아마 세그로즈 가오게테 보채. 아, 오, 아르시에 기틀리야. 아, 오라시에 타시. 아, 아르시에 기틀리야. 와, 라이브. 에드가 막같이 많카나. 사람의 기대 못 봐라. 라기, 다오그대. 뭐지, 다오그대 스만카나. 다우고도 다우고는 어디서다. 그럼 반지라 시작하면 매월 가우게 되면 아마. 하지마 이준이 브라드 아르민도도. 자왜? 또 아라오펫 거기요. 힘까지 자이라 좀 더 오펫 공. 나 저기 자위다 나케라 고르마 거기서. 어 에클라 보디신 다가제 아이약. 아이약 담미 가제 좀 아미디신. 샘드기 미시야 가마우샤 구르마콜 샘드기 미시야 와자호테 그레웨 자리야라 세월샘드인 같이 야리세 와일라 미시야자 이키네바 에클라 이야스니야 호 아직라 미시야자 메베로게 아 이지 이거 에싱기요 에슬라 미리치야 가다게틀리코다 레이디 이거 레이디야 제디야 시츠투 락테바 호기쇼바 에 이메 씹씹해 봐시안. 가다레울이야. 일란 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 아르가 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 아르가. 가슈 그지마. 가츠디야라. 땡큐 땡큐 땡큐. 담에 셰 벌써 담벨로. 일라 데비. 메야 쇼페. 칼리 미시야 가모 가모와 그레웨라. 셰 벌써. 자오. 아 와 얼빈데스. 아이야 꾸이데 쉐우디트. შემდეგი მისია რა გვაქვს ახლა ჩვენ აქ შემდეგი მისია არის აი ეს ბიჭები და წავიდეთ ეგრევე დავგაზავოთ თან ამ მისიებს რო ვაკეთოთ ბიჭები ზმანებს გიხსნის ძალიან ეპიკობებს რო იცოდეთ მე გაჩვენებთ რა ზმანებსაც წავიდე ძმა და შედა აუ ბეჩია მანქანაში ჩართული გათიში ხომ იგიო რა ძმა ხომე ხარ რა იქ შუა ხომ მეტო? საით გემივიდივარ შორია. არა, პირდა მოდიშული ხვარი. ხო, მაგრამ შორია? ოპა, ოპა, ოპა. უკვე ნენელა, უკვე სოფლის გევიცეთ, ხო ხდები გიო? კალაქსი ხო, კალაქს ბოშური სოფლის გევიცეთ უკვე ნენელა. ეს უკვე რაღაცას ნიშნავს რა იცოდა შენ. აკეთებს ყველა იმენ, აკეთებს მისიებს, ე? ხო, ანუ ყველა მისიებს დადის, იმიტომ ეს ახალი მისიებია ძმა და მაგბოჩი. აზარია რა. სასტავი, აუცილებლად ლაიქი, წყვიდეთ. აი რა, ეს ორი წუთი არის. ლაიქს დააწყვეტ. ორი წუთი და ლაიქები. და მე გავიგებ. თქვენ მოგეწონათ თუ არა, ბიჭები? და მე თქვენ მეტი პოზიტივი, მეტი ენერგია და რაღაც ვიჟენიები, ხო ხტებით? და მეტი ვიდეოები. არანაირად მაერწამთ. აქ კიდე ვერა ვაჭრი? აბა, ბიჭები, ცოტა შეაჩერეთ, არ დამეჯახოთ.
רגע, הבנת, מה התחלת? רגע, תשמע, כשאני בוזרתי נח שדר כאן יד שם גיורג, אם בוזרתי שאת מיד טוב, נח סאול גיור קוצה שדה אופן אוי, צ'אבי כמו הטרס הזה, תראה צ'או, צ'דה אוי, דיד שאור יגידה ხლათი ხავი ხლათ და გაიჭთებოს ასტავი ე აუ ნიტა ფულის გატანა რაღაც ეგეთი პონტი იყოს კაი ოპ ოპ აკეთე მოთამაში რავახარფრად გაუმარჯოს გაუმარჯოს ეს სერი მოთამაში პატიოსანი მოთამაში იყო ეგ არიძალა და აი მიდი ლუკა აა ამას გადააქვს ბიჭო ნახე გიო შეთხოვით ეხლა ამას ხომ ასე გავაძროთ ე არო არაფი თქვი ეს ამას გადააქვს ახს ახლა დატვირთული მოძრაობა აბა მიდი გიო. ა, მოდი, მეწავალ და შენ დამაზღვრი. მომეცი შენ ნაკლო შენ. გადმოდი ეგ იგი. ოპ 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 ამ კორსო ბიჭო. დაიმალე. ორა, დაიმალე. დაიმალე. პოლიცია დაიმალე. ვახ შენი ლესტერა. სუა მილიციათა როგორ გაქვს დიჟენია და სუა. კარო. დაიმალე. სუ პრობლემებში აი ეს ადამიანი და პრობლემებში ხო ჩვენც რა ეს და ერთ რაღაც იგი აა აქედან მილიცია მოდის ხო მარცხნიდან ახლა შეჩავარდი მოდი ჩვენ გადავით მარჯვნივ რა პრობლემაა ეხლა ჩვენ უკვე რადარზე ჩანვართ შეუძლია ხა მოთამაშე მოუდია სახე გაგვაძროს რა თქმა უნდა ის უკვე ბუზარდი დადის ვიღაცა ჩვენ ხედავთ აუ ის ბუზარდით მოდის ე არა ეგ თავის პონჩი აუ მილიცია ჩამომშობ მალე. აა გაქრი ახლა. ეგარი, წავიდე, დავგაზოთ. კი თუ რამია ეგრევე კურუმიდან პიმპა, აუ რა შვება ეს ჩემი. ნახე, გა. კიდე რა ინგრია მაქა. ვაუ, ეგრევე წინგა გაჭიტა. წავიდა. მიაჭირა. თუ რამია ეგრევე კურუმიდან მაზღობ რა. ვაიმე, ვაიმე, რა მოგრათი დგავს, მომაწექ იგიო. რა კარგად იდგავს ე? ეტა შენი დრაიმალება მანქანაში, რა მაგრათ მაინტერესებს. მოდი დავდგეთ გინდა? გამისრებ. ე, რა, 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 მაგრათ. აბა, ის ისაა, ვერა. მომარტყა, ეგარი, აბა პირველ პერსონაჟი, ვაიმე, ჩემი როგორი დავდივარ. ირაკლი ბუზარდი მოგდეს, იქა უკან. ახლა? იქა ბუზარდი მოგდეს. გიორგი, მომაჩვენე გიორგი, თუ ხდები ახლა შენ, ბრო? როგორ? აი დავთო და გისიგნალო. ოპ, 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 ჩეჭა. ოპა, ეგარი. გავაოცე იმენა ჩემი. ოპ, ჩაჭრა, ჩამოჭრა. უცე, პიმ-პამ. ხოჭა მარცხულაში. ხიძე უნდა გადავიდე დაჟე. უცე თოვუზი მისა. ეს მონიშნულა თუ რა ელეგანტურად მოძრაობთ ბიჭო ყარბადაო თქვენ ფიქრობდით რომ ახლა მე ავტობუსზე გავიდოდი არანაირად არანაირად ბიჭები აუ რა გაიე პირველ პერსონაჟში დარება აი იქით კი გვერდზე კოკა იმენა კოკა მოკა რაღაცები გვიდგავს მოძრაობთ ეგრე რა თხილად ეგარი მოვედით გამარჯობა კეთი ნანანანანა ნანანინანი ჩაჭრა გიორგი ძალიან მაწები აი მიდი ხარ ეგრე აქეთ კი მიჩვენებს და ოპ ოპ ფილა ეგარი ტენკი აა მირა რა ცუდი მართვა აქვს ჩემ ეგარი დაიდგა კიდევ кайკუდარი არ არის ჩემ ოპ ძალიან მომარტყი და აგრესიული ხარ გიო შენ უკვე ხლა რა საკეთე ბიჭო Sorry, Calvadona, sorry, da impre manco. Era. Tega. Ya dire. Ora cacchete di mancare di. Ma che ucara mazzeria, che da? Vai me, ma ciavi ara cori vitage, mi ragazzo tamashi. Vedi che attica. Oi me! Ah, ci te già, però. Na ragio, cari da vaqineba mas. E gazegre, mouedit. შემდეგი მისია, უცე, აი პიმ-პამ, მიდგა, მოდგა. ცეცხლოვანი რაღაც დავატრიალოთ აქ, ხო შეიძლება რა, ეხლა.
აჰა შევედი თუცებ ეხლა შემდეგი მისია გაკეთე და მისია შემდეგი მისია არ ვითენთებით იმენა ჩატერტილი არ ხარ ეხლა უცებ პიმპა მიიღე მისიას აი ესე ხალხი გიყურებს ოპა აქ უკვე ლესტერი უკვე რაღაცას ბაზრობს დააგვირდეთ შემდეგი მისია უცებ ვადედაჯეთ ეს ვინ არის ეს ვინ არის ქართველია აა, დაგავაც მაგ. საერთოდ რა? ყარდაჯები გასაჭესთან. არ მოგწო მისია, გი? როგორ არ მოგწო? აა, ოკეი, ხო, ბიჭო, აბა ის რუკაზე რატო არ ჩანდა? იმიტომ რომ აა, ეხლა გამბოჭდა, ოკეი, ოკეი. ვაიმე, გიო, სად ვიდივარ, ცი? სა. ჰა? და სა. გამოიცან ეხლა, ანუ რუკა არ ნახოთ ეს გამოიცან. აა, ვიცი შენ. ირაკლი აეროპორტია. დედა. დედა ნინო. სად მიდიხავ? დამშვირურზე გეხვეწები რა. დამინგრია მანქანა და ჩამოყარა ყველაფერი. დაჯიმოდი. გამოყევი თუ კიდე იმ მეორე ქართველი და ბიჭს. ირაკლი ახლა მე მითხარ და შეთო დაეჯახე და. ეხლა უყურე, აი ესე უნდა ატარო. აი ესე უყურე, დააკვირდი. ედაო, აი ესე შეაგდები უცებ, ხო შეაგდე? აო, ძაო. ჰა? მე რა უცებ პირველ პერსონაჟში ერთავ, აი ესე მოძრაობ, შენ მიდიხარ მისიაზე, უცებ აი ესე ჩაჭრებს აკეთებ. მიდი აბა არ დაეჯახე იორგის ხედავთან გადახედა აი ესე პიმპა ბოძებში ბოძებში იქა აი ესე ბოძებში გაძვენ და სად გავია რო აქ არ არის კლუბი გივე გეთი ბოძი ბოძი ა ბოძი ოჰო უპა უპა შეხედე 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 რა აგრესიული რა აგრესია რა აგრესია გიო შეხედე აგრესიო აგრესივა ოპა ოპა ჩაჭრა გავაოცე ხლა ეს მარცხნივ ოპა შეხედე 360 ბიჭო ეს გიო ეს გა დაეჯახე 360 გავაკეთე რა დაეჯახე ხარ საერთოდ უცე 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 ბაკეთკე შეჭრა აი ჩერებ შენ აი ესე ახლა გამოდიხარ მესამე პერსონაჟი ესე არაღებენ ხო შედიხარ ესე რა აგესი რა აბა ქულას ვაი მე სამ უნდა მოიპაროთ ე ბანტა ჩახოცე მიდი დავიშლები თუ რა მე თქვი თუ დეიტო ბიჭო ოდითო ბიჭო ესად გარბის გამიზიზი ეს ყველაფერი წადი ხა წაი გამოიყვალე ირაკლი ოი ჩაკ კიდე ვიღაცა რა გეწამოწოლილია ვიღა ეხა შენ აი იგი კურუმა ეხლა მოგხედავ მე უცებ რა თან კურუმაც უწავიყვანოთ რა მინაკროთ ხო ხდები ხო შეიძლება რომ მინაკროთ გიო დავაი. ჩამოვიდეთ და წავედით. მოდი ჩაგიბა და გაგაქროლო გიორგი. მოდი გამაქროლო. მოდი მოაყენე. ოიცადე. აუცი, აუცი. დაუში. ეგარი წავედი. მოდი ჩაგაბა და გაგაქროლო გიორგი. წაგე. წაგიყვანო და. ბიჭო, ხოლმე სიმია ეს კურმა. აუცი, ირაკლი. გიორგი. ეა გлауცი ეხლა აუ ძალიან შორს მიდივარ თაბა ნახე აი იმისად მიდივარ თირაკლი აი ეხლა გადაო ახლოს ვართ კი ჩემი კურუმა ეზიარა ზეცას მედერა აუ იმედი ახლა რა უნდა ჩამოყოს მისე კიდე ჩამოყოს სიგა რა ვიცი აი მარცხენა მხარეს ერთი ზუღლუტოს უნდა სიმაღლე ნიტო რა ეხლა ახლა ნუ გავული ماشي თუ მართალი ხარ მართალი ხარ აი შეხსენება გააკეთე ახლა შენ. სიგნალი ქემ გადაწვა ახლა. ჰა? აუ დავი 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 და მოკაჩა მოკაჩა მოკაჩა. ეს რა ავტობუსი და ჩაუბა თავზე. მოკაჩა შენი. კაი გეიგო. გარი? ავტობუსი და ჩაუბა თერდესა. ეს კაი მისია იყო ეს მომეწონა. ხო რა? კი ძმაო. კი. გიზუმავს ისა გიზუმავს გიზუმავს იქა. მე მიზომავს ბიჭო აქეთ არ გავუზომოჩი. გიზუმავს გავდები გესურს ახლა. ნახევ გაქანავებში ხედე. იმედია ოქაშა მანქანაში არ ჩაგეძინებ ახლა შენ ხო? ახლა მე გული მერე მაგრამ მანქანაში არ ჩაგედია. ოღონდ გამრუდა მე ხო? გადმოხდი აბაგიო. ჩავარდა. ძევლა დავღავ ახლა. ძევლა დავღავ. იორ გაქანავე ჩაგეძინებ აბაგიო. ჩავიხსენე ახლა რაიცოდე. იავნა ნოვა. ია. მოვედით ახლა. ჰა, ნუ ცუხლო. ეგარ გოვე. ოპ. ჩაფსე, ჩაფსე ნიკა. აბა ჰე, მიდი გიო მიხედი შენ მაგას. ეგრე, ეგრე, ჩახოც, ჩახოც, ეგრე, ეგრე, ცუღლუტები, გიჟები, ნადირები. მოყვარებულია, მოყვარებულია, მოყვარებულია. იქა შეგიძლია დაეშვა ძალიან ელეგანტურად იმუში. ოპ, დემიჩო. დავეშვი, აჰა, მოკე, დაჭრილია ერთი.
땡벌 있으면 짜올 거라서 그죠 맛있을까? 나 맛있어. 아, 아 라이스 나 라가치 수. 있어라 우리 비죠. 라 라가치 라디아치. 아, 아 미투나 짜 이거 어떻게 비죠 라디아치야? 어이 짜가시. 라디아치야 돌아, 또 김이야 김이야 돌아 짠다 봐, 돌아 오베 들어봐. 이라 김이 거 세비 걸 사실이. 레스테 짠에 클라시노게 마피오즈 오브 다시. 막이 뚫었어 이거 뭐죠? 어. 아마 해야. 도와줄 사람이 담수해 클라. 니나 집이죠. 하하. 나 데뷔죠. 말다 떼고. 뭐죠 뭐죠. 왜 이렇게 해도 이 맛이 비죠 그런 척 봐. 믿자면 개투이. 믿이 믿이 믿이. 어 잘 믿이 칼. 아 봐봐 짠이 아이트리야. 아이트리야. 아 믿어. 나한테 데뷔죠. 아우 이덱 톡 톡 이라 밑에 와 베커 또싸게 제일 좋아하고 있어 보이자 소임 베커리 하하하 와이브 비쇼 나와 이 차원 미쳐버려 쟤헤데 비쳐에서 가토알리스티네불다 이메나 가토릴림 콘다 이라그리 짜디 마자세 이라그리 짜이거 이메나 쟤 야 암힐라 라가차 기요르기 헉토이샤차 예 하? 아 밀리체서 다 이말로 사시 월다 예센다 이말로 일티 파타레 라가차 발로니 투 라가차 이면 아프라 월달로 티미 보르체 아고르나 차그데 고르 마시 요카나 다 이가 이지 저한테 데 하이카 위미 트라블 기데 비야네 밀리치야 하 참암 쇼르디라 코 쉐일레바 쉐일레바 아, 왜 미쳤어? 맞아. 쟤 참 멋있어. 어. 아, 쟤도 멋있어, 쓰여 이거. 바자리야, 형. 어떻게 잘는 라마지 사르실락? 에펙트. 이거 쟤 멋있어. 아, 제비 매트키 이코나미 위다노 쟤 클럽시다. 알아, 알아. 아, 왈차만 막 어떻게 코에서 비타라미라. 쉐일레바 이 아리 누보다르 차와마브 악사드 보위다네 비죠 어자리야라 누가 고쪼리가 미치는 것같이 니코디니까 어 악사드 아츠 보위다네 아하 내가 지금 아히라 다우시 비죠 다우시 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 이츠마 이가리 다우시 쉐니 아하 보위다네 다우시 사드 시오? 이지 기지 나디리즈마. 너걸 보겠어 나 비자 미시다. 미나 다 라이크 다 다 코멘트 알지. 거기 줘봐 이거. 자 한번 다시 한번 기어 이거 프로보 막가서 기 줘봐 이케네바. 자 오이디엣. 이그라리 체 막가서 기 줘봐 사위럽 테클라. 아미시나 확신 지레네다. 다 오셔 다 오셔 다 오셔 다 오셔. 이어링 재미구르마 가이다차 짜위다 제사타리가 어 그래 다 없이 비죠 뭐라가다 어차 왜 이렇게 가왜 누가 책을 암흘러라 같이 팀어오 이제 레스테리 가기 시대바 이면 쟤한테 김이시야 쟤 뭐지마오 찬다 쟤한테 김이시야 가마오쇼 그랬마 다라리 다리 왜 다른 데라 찾지가 허해 하? 왜 다른 찾지가 알아 아, 그치. 자, 뭐, 훨씬 일단 루데이트. 나 주사치기 틀었잖아. 저러봐, 괜찮아. 토코르마티들은 뭐, 워치. 아, 나 코르마 좀. 오이, 잡았어, 다리스. 아빠? 아, 와라, 기요. 아, 나, 일단, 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 어, 긴 다음에, 긴 다음에, 트라우드 그렇지. 가사 볼 때. 부자리 모이고 가네, 가로치, 부자리 짜고. 아, 에, 가오. 부자리 모이고 가네. 아하, 가, 짜오, 부자리. 에이가리, 이지. 하이메이 디엠에 담소. 아, 왜 가, 에스, 세컨이 가, 왜 참, 가, 와케. 어디, 야기나, 기어기, 어디, 하, 나, 딱, 거, 투어, 짜와, 뭐디, 다지. 빨리 짜, 하마, 우셔도 가, 짜. 아르킨다, 아르킨다, 뭐디. 뭐디, 다지, 기, 뭐디. 다지다. 부자르데이션
다이즈라. 아라 부사데 시트라가서 비트 아마 가리고 시에로 있듯이. 우츠바 타월테 그래. 자 갔다츠알루 에클라. 사스라코 타월테. 에클라 보우디 참우파로나 봐. 이지에 그래. 가오이 진짜 사히 사히 좋아시. 코르체르 사이기데 셰나 타라데. 아메타라나 이라츠마. 자자리아. 베스티 스라미시아 우나 부테클라. 나도 미시에 가고 그랬츠. 삼이라. 메 삼이야 에스. 메 삼에. 두 배우리야. 아가리 왔어. 다라리라리. 아바샤 다비에스. 아 이제 위타르세. 아 뭐지 두 개지 두세. 위터. 예. 티트 그럼 시작 허리자지 못. 이제 뭐래 비죠. 와. 좋다 이거. 오케이 컨트롤이더라. 나 공중 스포티 하나 말고 공중 하나 말고 같이 스피드지야. 오케이 라. 스피드지야. 라 컨트롤더라 말투야 이거. 그다음 에스 가체레불라 그죠 에스 나흐란데니 가체레불라 사다리도 아 제비투르스키다 스타르트 미디 카데이라 제비투아르 이스흐라 쳬엔 악사드 모다우스 트레스 레가고 쿠쩨네 투스롤레비 이케누가 이크 아 아락 이데 제비투 그죠 기데 아이 메 기오르 템시 담까오 카르기요 아흐 이라클리 칠리아디 타지 아모 트라레 칠리 에서라 칠리아디. 내가 내가 뭐지 다우셔. 근데 이슈 잡을라 비죠 대 이슈. 어이차 대박 이거 마사펫 케벨리야 윈노 비죠. 어이차대. 내가 내가 파키즈 타이거. 나 미치다 슈가가. 아 아펫케 왜 아펫코. 아펫케 아우셔. 아 왜스로. 내가. 아 월호도 프레스코 수리야 비죠. 와이 메 신경 쓰지 않아 이거. 와이메 아, 이거. 바자리야라 또. 아프트다. 이거 잡을게. 이제 아우치. 사도가 제일 빨리 뛰죠. 아프트 때가 돌아. 아라. 에 주먹 털어 나올 게 대비나. 아는 거. 라우 미디 라우인데. 라비치. 아, 에스로다. 왜 에스로 다르페트 개발 ETR이야, 비죠? 아, 오빠. 갑시다. 이 셰프티 앞에 있다, 호. 아니야? 아, 미국 관리지 잘 되다 잡다며. 잠깐. 에 시라가 총에 짜오 이거 아라 운데 가와 어떻게요? 둘다 이새끼예. 쟤네 학교다 매일. 오빠. 에스가 죽었다고. 에스 참아 오게 털에 또 잔도 있어 보러 가셔. 가닥테기요. 뭐 어디지 쟤네. 가이 술. 아, 그렇지. 수비 트레비 같아다. 에. 이쪽 라 아트데. 아, 먹을 것도 있다. 그렇지. 자, 그래. 잡으라. 아, 고르몬가 먹고 가나. 에. 가고 이제 할 수로 가자. 그래도 와. 알아, 시타모도. 비죠. 나 수. 다 하게겠니? 에. 알아, 왜라 배우러 비하려. 오케이. 메모드가 뭐 이렇게 말해 비클라. 이 수행 때 비트가 필요하나? 비트 웨스니. 어떻게 나올 만해? 어디 말자. 저리스가 제비야. 나 말해 보지. 부채. 아? 어째서 나올 만해? 어째서 나올 거? 에르티?
ორი მიდი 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 დაიხაკა გიო კარგი ხარ თუ კიდე მე გუთი ვაი მე რაღაც უკავიღე ორია ორია ორი ორი ჯიპი აიღე ეგრევე აიღე შენს აგი მეორე მეორე მაქანა მაქანა აი ეს ჩემთან ა მოდიო ჩამო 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 აიღე ჯიპი ეგრევე აიღე და ბუთი ბუთი ამით წავიდით აი გააკეთე უკვე გააკეთე დაჭი ვერ დავწერე ფტაფი გამო ვერა აი წავიდით ეგ არის საღო დაჭი დავი წავიდით შენიერია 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 წავიდით აბა ხედა აბა ხო წავიდით ეგა აბა შენიც ძმარ მოკდე მიდი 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 ჩემი რასონკები მოვიპარეთ ესე რა ფული წავშია ეგ რა სადაა მო დავიმალოთ ახლა მათე. მილიცია გაიჭით რა. უჰ. ახლა დავიმალოთ ე. თეფში ხوار გაიჭრები ეგრევე. არა არა არა. წავიდე, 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 წავიდე. ბლიანდაგები, ბლიანდაგები სად არის? ბლიანდაგები გვინდა ყველა ვარიანტში. აა, გუბაშა ჩახვიდე მაშინ. ხაიე. ჩემთვის აი ეხა რილიანდაგი. რილიანდაგებს გაყვეთ, რილიანდაგებს გაყვეთ. შენ ამათ ეს როლი რო არ მოკვდა შენე? ვერ დაიოდებს. ეს ვინ მოკვდა შე? მუზარდი მოკვდა ბიჭო. ხო, ისინი წამ ისინი გამოყვნენ ე, სადაც მოკვდა. აი ეხა ვის. ბოც დაე ეხა ვიჭო მუზარდი. ბოც? აი რა გთხო? აკლერა მე დაჭაბული ვარ გიორგი დაჭაბული ვარ თამაშია ესე თუ პოლიციელია თუ რა ხდება ვი მე რამ ყდარი მანქანა მიადგი მაგ ციტალა კაჭა რა ჭირს ბიჭო რა კიდე ეძახები ყველაფერს რა ეგაჭირს ეს როლი გიორგი ვერტალიო ცოტა რა სვი ეგრე რა დავაი არ დაინ თუ არც ერთი რაც ეგრე, რა. იანდა კიდეც ამოვიდნენ, ბიჭო. დაი, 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 ხარ? ოხი, მილიციელები სად არიან? ოპა, ოპა, მათ შეხიტი, ბიჭო. ხო, რაღაცა. მიდი, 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 მიდი. სათი. გავაღიზიანო, ჩიკა, გავაღიზიანო. ჩახოცია მათ. ამი გვირაბი არ არის ბიჭო. და ხა დაცაპული მუსიკა უნდა დაადო ეხლა აქ იყავ. ბაზარი არა. აი გე ძენ ძენ ძენ. ოპა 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 ეს ჯანჩული მანქანა. ეს ჯანჩული მანქანა ძუ. ე არა. ოპა ოპა ვემალე. გვირაბი გვირაბი გვირაბი. ემალე ბიჭი. გვირაბეიშენ უცებ რა პლიზ. გვირაბი რა გვირაბი არა გვირაბი. მე ვიცი გიორა, კეთდი გვირაბი არის. შეიძლება სანუყურე თუ არ არის? აი, კეთრ წასული არა, უბრალოდ პროვალი იყავა. აუ, შორო უცებ მილიციელები. აუ, ვერტალიოტი მოგზავნს და. ჩა, ეგ ვარიანტია რა. ეგ არის, ბაო. ანუ სამი ვარს პროვალი. თუ აუ, თუ მემალევით ამში აქეთ გავაჭრია პრობლემა. აქეთ ვაფშე რა ვერ ამოვლე. ხო, იას. ადის ახლა ესე შეგავა. დავაი დადეს ამათ თავაჩი. აუ, გდება ჩემ. თილაზე ამათ თავა. გესვლის ბიჭო. აი, ეს ჩამოვაგდე, ეს ჩამოვაგდე. სად არის ბიჭო? შეიძლება ისე გასვლა. მიდი, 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 მიდი. ეგ არის რა, მოიშორე. პრობლემები რა თქვინდა რა, მოიშორე. ვეღარ ადის ბიჭო. ეგ არა, ეს ახლა რა არის? მოკუდა. აი ეს გავაჩერდა. ეგ არის წავედით. ვაი, მე კიდე ბანტები მოვიდნენ. ეხლა ჩვენ რა მივიდათ? ბანტები დაგვეცნენ. შეფაზაზე უნდა მიხვიდე. წავედით ხო და რა პრობლემა. აუ, ბაგაჟი რა გიხეთ ისიო. აბაჰე ძმა, აბაჰე გარათი ხავ, გარათი ხავ, გარათი ხავ. ნაის. მოკდი? აბა ოკეი. ისე გადავიდე. წავე, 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 წავე. მოდი, ძიხი.
다 보이자 꼬르마라 보이자 꼬르마가 뭔지 하고 아그 볼로 볼로 내가 보이자 하이천 타게 가리야 이게 재미 꼬르마 사다리 시간 재미 꼬르마 나 헛 라모비 빠레 되게 TV 쪼라 꼬르마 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 이가 뭐 이때는 이게 다 보였지는 미죠 뭐 이거 하면 꼬르마에 어 가보고 이제 해 가봐 해지마 자 어디 있어 아라라 꼬르마 달로 죽이야 자 어디 있어 지금 봐자 지금 다음에 미래 허기요 이스롤 디스롤 대파 이스롤 대파 자골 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 꼴 뭉클라 꼴 아와이 쇼그레이 나 자 이제 시험받았어 미디 미디 기죠. 쇼사리 사라 이었으니. 아우 잘 먹으라 쇼사. 아시아 부자들 나고 왜? 부자들? 내려가 높은 데로. 미디 감보이자 키마시. 인다. 아 치네. 감보이자 감보이자 부자들. 아 잘했지. 저위다는 대기를 미시요. 다시 대기시. 포라우 열어. 됐지? 내가 일하지 마. 체스 그리티 차도 알아다 줘. 키에. 어? 쉐나기. 내가 자고 있다. 오빠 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 오빠. 아르간 먹어봐도 침 들어오다. 잔 마가리 미시에 비어 비줘라 아이 잔 마가리 미시에 비어 라츠프로 미시에 사수로 프로젠엘리 미시에 비 모드시 아라 먹었어 왜라 이 헤비디 요 스텝시 스폰치 아마우리타 이게 왜라 이 헤비디 아이 헤비디야 스나이퍼 다우치 모드시다 이가 잔 배우래 비요 다우치 모드 스나이퍼사 다 이지지야 이 헤비디 마그라 미크라 탄 이수 헤테비 티쿠나 에르다 가우치 아세로 이시 나가라 라그베라 오페스티 파이치스 있어 이시 술헨디 라브디님 또 여기서 오다 라피스티 가라오치 이 술헨디 야즈마이 다프론드리 자 기시 술헨디 야즈마이 유튜브에서 이메 오르츠 가이 야마라 이거 왁시 있어 다히라 만카네 비이기 나 비쩌로 다파 게이 미네라 아우 꼴라 나 이리 만카네 비이기 이기나 쟤 게이즈마 이자 데빌바 이라오체 하? 이 짓마 가리 데빌바 앱 가아스 펜거리야 아나 가아스 펜다 해비로 GP야. 두 기도와 위기디 마사케 인수크스 라. 아라 거시 좀 하대. 하? 인수크디야. 아라 비죠 인수크디야 라고. 사다 가스니 막. 참어웨디 쳔미. 슬립스. 내가리 모웨디. 아히라 라마지야 칼라키에. 오웨디 티카고. 아우 GT 역시 왁시 비스티야 이케네 바나 히투아라. 다임 아우 GT 역시 미시비라 이케네 바기요. 아우 치미 이사시 또 바이크 짠 기쇼 바이크니 바이 짠 스마오 에스 콜라마지야 이클라 이아시 이제 가이카니다 쿠차이가 타바시스 비토 아우 이제 하고 오래 타서 치요다 사이트와 아 하지마 뭐 왜 티가 이제 에세이 이제 샤스 브라질 미야 미세 나나 샤스 나나 다지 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 에이가 나이스 아 매우 오랜 시간 있다 코로나 시간 있다 아 그다 후 라가모위 아래 비죠 에이가 에이가 치그리 비죠 비 나이스 나이스 지지 Мокалет бича би. Дрес мне нужно таким шидо, бот. Тома гетсон ебат. Раткма унда да лайкет, да комментарет. Шемдеги эпизодец гамова миссиеби сауцилеблат, имитор ро дакча. Кидев рагац рагац миссиеби. Асе ро, аба ткуеницит. Лайкеби, комментареби да. Лайкеб артагеца. Шехтеби туке, шемдег миссиебза, шемдег видеоебши. Аба хе бичеби, дроеби. Чао, чао. Ткуеницит.